მეგობრებო, დღეს ვიღებთ Brawl Stars, ნიტას პრესტიჟზე აყვანა ნაწილი 2 და დღეს ვიღებ სახელად ლუკასთან, კიდევ ლუკასთან ვიღებ ვიდეოს. გამარჯობათ. მე ვიღებ მეორე ნაწილს კოლტის პრესტიჟზე აყვანის. მოდი დავიწყოთ. ხო. და ეს ვიდეო თუ 5 ლაიქზე დემეტრეს იყო 5 ლაიქზე დავდებ მე მესამე ნაწილს და დემეტრე მეექვსეს. ხო, მე მეექვსე ნაწილს. მეგობრებო, ის ვიდეო რო გავაკეთეთ მე და ლუკამ, ლუკას ვიდეომ ძალიან ბევრი ნახვა აიღო და ბრავო ლუკას, მართლა კარგი ვიდეო გამოვიდა და ვინც ნახულობს ამ ვიდეოს დააგვასუბსკრაიბეთ და დალაიქეთ ეს ვიდეო და კიდე მაგდენი ნახვა და ლაიქებიც ავიღოთ, ძალიან კარგი იქნება. ვა, პირსი მაგარი ძლიერია. ჯობია წავიდე. მაგარი, ეხლა რომ მივიდე მომკლავს ეგრე. აუ არა. აუ. ამის. არა არა, პირსი ძალიან ძლიერია. კაი დაბრეგინე. მიდი. ლეგენდარი ბრალი. ამის მერე თქვენ უნდა აირჩიოთ კომენტარებში რომ მორჩები ამის პრესტიჟზე აყვანას, თქვენ უნდა აირჩიოთ კომენტარებში თუ რა ბრაულერი ავქადო შემდეგი პრესტიჟზე. არა, მე პრესტიჟებს აღარ ვიზამ რომ ავიყვან ამას. რატო? სულ პრესტიჟებს რა აზრი? არა, მარტო პრესტიჟებს არა, სხვა რაღაცასაც ხო ვიზამთ. აუ, მოკვდი, მოკვდი, მოკვდი. აუ. დაიმალე. მანდ იყავი. ჯობია ვეთამაშო, ხუთ წამში მაინც გაჩნდები და ვერ მომკლავს. თან აქ რიკო არის. ა! მიდი, ა! ხო. მომკლავს რა. პირკი და მოვკლავ, ის მოვკალი. ო, ბოდიში. შემთხვევით დამეღო პავერ კუბი. მიდი მოკლათ. კაია? კაია, კაია, კაია. სად ამან დათვმა ხო იცი სად იქნება ბოტი? ბოტი კი არა, მოწინააღმდეგე. გავყვეთ, აი. მიდი. გაშიშა. GG-ს. ბრავო. კაი, დააფერგენე. გაშიშე, სუპერ გავყვე. ხო. მეგობრებო, მე შემდეგი ვიდეო უნდა დავდო Among Us-ზე. მაგრამ უნდა დამედო, მაგრამ უყურეთ, მე რო ვიდეო დავდე ორი დღის განმავლობაში სამწუხაროდ 5 ლაიქზე ვერ აიყვანე და მაგის გამო სანამ 5 ლაიქს არ აიყვანთ Among Us-ზე ვერ დავდებ. ანუ ახლა გადმოვიწერთ თამაშებს რა რასაც და დღეს გავს დღეს ძალიან ბევრს იმას ვიზამ, ძალიან ბევრს ვიზამთ რა. ახ უკვდე ბიჭო, წამ. აუ არ მომარტყა. წამ, წამ, წამ. აქ ვიყოთ ცოტა ხანი, აქ დღეს ბევრ ვიდეოს მე დიდ ბევრ ვიდეოს დავდებ და ესეც, იმიტომ რომ მე ჩემი ვიდეო დიდი მე დიდი ხანია ვიდეოები არ გადამიღია და ხო, ეგრე ოთხი დღე თუ ხუთი დღე არ გადაგიღია და ხო, ბევრია. ექვსი. ხო, ექვსი. რო გადავამოწმე ექვსი. აბა გავიდეთ რა, თორე რა აზრი აქვს აქ დგომას. აუ არ მომკლა. რა გიტა? არა დამერხა. სუპერი აქ მედის გამო მაგან თუ გამოიყენა და გაგვარტყა. ამოდი მაღლა, მაღლა, მაღლა. არა, ყაში ვართ, არავის. ავიცეთ არავის არავის. კაია, ტყვიებს. ისე კაია. არ ვიცი რატო, მაგრამ ნელა გადის დრო. ჯერ მარტო ხუთი წუთი გავიდა. ხუთი რა ჩემთან ოთხი წუთი და რაღაც წამები, ხო? ხო. მაგრამ კომენტარებში ვინ დაწერს შემდეგი ვინ აიყვანო პრესტიჟი, მინდა გიწერო. ვინმე სხვა არავინ არ დაგიწერს სხვა. მოკალი. ვახ, გარდგე, ბრავო. მე ისინი მოკლა. წავა. იქ ბულია რომელიც მოკლად შემიძლია, ოღონდ ახლოს არ მივალ. და მე მოკალი. ბიჭო, იმათ 9 აქვს, ჯობია მაგათ. ამას სუპერი, სუპერი გამოვიყენო? არა, არა. არ გამოიყენო მაგათზე, ბიჭო. 9-ნი არიან. 9 ფავერ ქუბი აქვთ. ოპა, ოპა. ამ ვა! ე, ბრავო! ო, მოკალი. კაი ხარ. მიდი მოკლა დინამაიკი. მოკალი. აა, მომპარე. კაი არ არის. აუ, ედგარი. არ მიყვარს ედგარი რა, ედგარი რა. განა ეხა რომ მომკვა, ის საერთოდ თვითონ ედგარი არ მომწონს რა, თვითონ ბრავლერი. მე ედგარი პრესტიჟი მაქვს. კიდე ერთი აკაუნტი მაქვს 500 დღეში უნდა ავიდე 5000, არა 500 000. რა 500 000-ზე? 100 000-ზე დებილი. აუ 100 000-ზე. 500 500 000-ზე ვერავინ ვერ აიყვანს. ვინც პირველ ადგილზეა მარტო 260 000 აქვს და შენ გინდა 500 000-ზე აიყვანო. გინდა რა შეგეშალა. ხო. გამოდი. ძლიერი სუპერი. ო ძალიან კარგად თამაშობს. ძლიერი სუპერი კი არა, ძალიან კარგად თამაშობს. უა, წადი. ო. აუ მეგია. ო, წავედი. ალყაში ვარ ცოტა. თუ არა, რავი. გეილი მოკვლა. ვა, სუპერი. ფუ მეგი არა. აი კემპერავენ. აუ ორივემ კლოუნი გაგვიკეთა. კაი მიდი ფრეკინი. არა გამოვიდა ცოტა. ოპა, აბა არა, ეპიკიდან არ. კაი მიდი, მიდი. ჯერ მარტო 8000 მოვიმატეთ. მიდი, უფრო მეტი უნდა მოვიმატოთ. მიდი. აღმოსავლეთ. მე მეგობრებო, მე გუშინ ამბერი დავაგდე, ჩემი მეათე ლეგენდარი და უკვე 86 ბრავლერი მყავს. მარტო მჭირდება 16 ბრავლერი და უკვე ყველა ბრავლერი მეყოლება, მაგრამ სანამ მე ეხა 102 ბრავლერზე ვარ, კიდე დაემატება და დაემატება. ეხა ორ დღეში განახლება გამოდის და ახალი მითიკი ბრავლერი სახელად სტარნოვა გამოვა და ახალი სტარდროპებიც იქნება. და კიდე ის არ გამოსულა ოფიციალურად, ახალი ბრავლერი რო არის. დამიანი გამოვა ეგეც ორ დღეში ოფიციალურად. სპაიკია, გამოდი. ჩემთვის ნუ კაი არის. ვა. აუ არა არა არა, თითქმის გამარტყა სუპერ. აუ არა, ბას დამანები რა ხო? აუ არა ბიჭო, ალყაში ვარ. არ მიხვიდე ედგართან ახლოს. მოდი, წადი, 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 აქეთ არავინ არ არის. არიან. აქეთ ისეთი არა. წადი რა. ბიჭო რა, ძალიან პატარა მაპია თუ მეჩვენება, უყურე ალყაში ვარ. სად წავიდე? წადი, მე მგონი შეგიძლია. არა, ეს კემპერები. აი კემპერობენ რა. აუ, ძალიან ცოტა თასს ვიმატებ. წამო ჩვენ, მაგრამ კემპერობა ძალიან უაზრო ვიდეო გამოვა. ვიდეოზე არა, საერთოდ თამაშიც უაზრობაა კემპერობით. უბრალოდ ბუჩქებში ხარ, ვიღაცა მოვა და მოკლავ, აი ძალიან უინტერესოა. ვიდეოც დებილობა გამოვა და საერთოდ თვითონ თამაში დებილობა გამოვა. ხო. ჯობია მაგას ისე ითამაშო, ვიდრე იკემპერო. როცა ცოტა სიცოცხლე გაქვს და ვერავინ ვერ გხედავენ და შეყვალ, ეგ არაა კემპერო. ლილია ფრთხილად. არა შეგიძლია, მიდი. არ გინდა სუპერი. აუ რატო ქენი? ერთი დარტყმის გამო ისო. კაი არ არის. ბიჭო სუპერი ეგ სუპერი ეგეთ მომენტებში. შეიძლება ბიჭო ვიცი მაგ შეიძლება გაგვშავდა ხო იცი მაგას რაც აქვს. აა გაჯეტი ხო. აუ ალყაში ვარ ბომ მომკლა. გამოდი რა, გამოდი. ბრავო. მიდი 8 წამი გაძელი. ვამო? მოკალი. всё, ბრავო ლუკა. ეხა არ მოკვდე. ნიტა საერთოდ პრესტიჟისთვის ძნელი ბრავლერია საყვანად. ოხ! მე გაიქეცი რა? მოკალი, მოკალი. წადი უბრალოდ შორს. კლაους, კლაους. Yes! მოლ აიღე. всё, კაია, კაია, კაია. ვიგებთ, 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 კაია. ეხა ამას გავყვეთ, ხო იცის? კაია. GG-ს. ბრავო. ამო ავახი. კაი, მოდი კიდე play again-ი. კაია, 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 კაია. აი მეგობრებო, უბრალოდ ისა ცუდი ვარ ეგრე. უბრალოდ ისა ცუდი ეგრე, აი 20-25 ხანდახან ნახევარ საათიანი ვიდეოებიც გავაკეთეთ, უბრალოდ დამწყებებისთვის ლიმიტია და 15 წუთიან ვიდეოზე მეც ვერ იზამ. ხო, ცუდია. ეხლა ცოტა კიდევ ვითამაშებ, ეგრე 20-25 წუთი, მაგრამ სამწუხაროდ 15 წუთზე მეც ვერ ვითამაშებ. 15 წუთის შემდეგ მოდი 15 ერთი იდეა. რა? ანუ გამოვრჩოთ და ანუ მეორე წილად გადავიღოთ. რა ერთ დარტყმაში რანაირად მოკლა. რა უნდა ვქნათ? Play again. ანუ ხო გავა. რა? და რა მომენტში ვქნებით? რა მომენტში ვეგზებით ის გავაგრძელოთ რა? არა, არა, მარტო ეგეთი მომენტების ნახვება არა. თამაშიც ხელს შეგვიშლის. ანუ მე ეგრე მგონია რომ კაი იქნება. მაგრამ თუ მარტო იმ მომენტებს ვანახებთ, როცა ვკლავთ და მეტი არაფერი ეგრე რა არის. სხვა რაღაცას გეუბნები, ნახე. ანუ 15 წუთი ხო გავა. ვიდეოს რა ვიღებთ? ხო. და კიდე 15 წუთი კიდე ავიღოთ. იგივე ადგილას ვიყოთ. აა, ისე? მართლა? რა მაგარი რაღაცა და მოსაბაზრებელი არ იქნება. ოღონდ ახალ ნაწილად იცვლება. არ იცვლება, არ შევცვალოთ ახალ ნაწილად. აა და ერთი და იგივე ნაწილი იქნება, სუპერი აქ იცი ფრთხილად. აუ, აუ, მართლა ეგ გავაკეთოთ, ძალიან კარგი იდეაა. შეიძლება მაინც ამ ნაწილში ვერ მოვაცეთ პრესტიჟი, მაგრამ ეგრე თუ გავაკეთეთ, ეგრე ორ ნაწილში მოვრჩებით. ფუ შენ კაი, არა კაი მეგობრებო, მოდი ეხა არა ერთი ხელით, არა, მოდი აღარ გვინდა. ეხა იცი რას ვიზამთ მეგობრებო? ამ ვიდეოს დავასრულებთ, ოღონდ უკვე ეგრევე გავაგრძელებთ და კიდე მეორე ვიდეოს დავდებთ რა. გავხსნათ, მოდი, გავხსნათ, მოდი. გახსენე შენ უკვე? კი. ანუ ეხა მეგობრებო. ეხა მეგობრებო, ვიდეოს დავასრულებთ და აი აქ რა? რომელია? რომელია? ვერ გავიგე. ჭედავ შენი. რა არის, რა არის? სკინი. კაი მეგობრებო, ეხა ვიდეოს დავასრულებთ, ამასაც დავდებთ და ამ ნაწილში ჩაიწვება და კიდე გავაგრძელებთ ვიდეოს და შემდეგ ვიდეოს გავაკეთებთ. კარგად, არა, კარგად მეგობრებო რა, ეგრევე გავაგრძელებთ. მიდით. 1 2 3, მიდით..